Kutaisi, Ilia Javjavazis სახელობის საჯარო ბიბლიოთეკაში ცაციების კლუბის მიერ ორგანიზებული ღონისძიება გაიმართა. Კლუბში გაერთიანებულმა წევრებმა შეკრებილ საზოგადოებას მუსიკალური მხატვრული საღამო შესთავაზეს. Ცაციების დღე 13 ოქტომბერს აღინიშნება. დღევანდელი ღონისძიება სწორედ ამ დღეს მიეძღვნა. Ჩვენ ცაციები გამოდიოდით, მუსიკალური ნომრები, ლექსები წაიკითხა და მოხარული ვართ, თუ ესეთი დღეები კიდევ მრავალი ჩატარდება ქუთაისში. Ქონდა გამახვილებული ყურა დღეა მუსიკალურ ნომრებზე იყო და პოეტები გამოდიოდნენ, ლექსებს კითხულობდნენ და მომავალში ვფიქრობთ უფრო გავაფართოვოთ ჩვენი საქმიანობა და სხვადასხვა პროფესიის წარმომადგენლები მოვიცვათ. ეს არის მორიგი ღონისძიება ცაციების, რომლის სექცია შექმნილია ბაღესკიდესთან. Და ძალიან ბევრი საინტერესო ღონისძიებები კეთება ამ სექციის მიერ.